გუშინ ამერიკის საელჩოში იყო ოფიციალური მიღება, თქვენით რომ 4 ივლისს ეს ქვეყანა, ჩვენი მეგობარი ქვეყანა, სტრატეგიული პარტნიორი უკვე წლების მანძილზე აღნიშნავს დამოუკიდებლობის დღეს და ყოველთვის 1 იანვარში აქვთ მიღება ოფიციალური პირები, სხვა ქართული ოცნებაც დიდი შემადგენლობით არის წარმოდგენილი ასეთ ღონისძიებებზე. შარშან უფრო რთული იყო, იმიტომ რომ ვითარებაც უფრო რთული იყო ქვეყანაში და ეს დაძაბულობა ძალიან ხილული იყო. წელს გაცილებით უფრო ნაკლებად, მაგრამ ძალიან სასაცილოა, როდესაც ეს ადამიანები, რომლებიც ამ წლების განმავლობაში, ამ თვეების განმავლობაში deep state-ად მოიხსენიებენ, ახლა ჩვენ ხო ვიცით, რომ deep state-ად თვლიან ამერიკას, deep state-ად მოიხსენიებენ ამ პირებს და უყურებ როგორც ცუციკები საუბრებიან, ხელს ართმევენ, თავით ქვევით ჩაწეულები და მეორეს მხრივ გიკვირს, როდესაც სიტყვით გამოდიან ასეთი შინაარსის და ტიპის ღონისძიებებზე, ასეთ მასპინძლებთან, ანუ ერთის მხრივ deep state-ს ეძახდა და მეორეს მხრივ მოგწონდეს, რომ სიტყვით გამოდიხარ ამერიკის საელჩოს ღონისძიებაზე, ხო, ეს ხო არა თანმიმდევრულია და რაღაცა უცნაური დამოკიდებულებებია, მაგრამ მე დღეს პროპაგანდას ხედავ, რომ ამბობენ, რომ ჩამონათვალი და მაგ ჩამონათვალში მეც ვარ, რომ ჩვენ ირაკლი ყობახიძის სიტყვით გამოსვლას უსმინეთ, არა მეგობრებო. თქვენ მონამორჩილმა ნანუკა ჟორჟოლიანმა როგორც კი გაიგო, რომ ირაკლი ყობახიძე სიტყვით გამოდიოდა, უბრალოდ ადგა და წამოვიდა. წავიდა სხვა უფრო მნიშვნელოვან შეხვედრაზე, უფრო საინტერესო ადამიანთან. ამიტომ არ დაუჯეროთ პროპაგანდას, რომელიც მოგიყვებათ, რომ ჩვენ და პირადად მე ირაკლი ყობახიძეს სიტყვით გამოსვლას უსმინე. უნდა შეიძლებოდა იქ პროტესტი და შეძახილი თავისუფლება სინთის პატიმრებს, მაგრამ მგონია რომ ეს მასპინძლებთან იქნებოდა უკულტურობა, იმიტომ რომ ჩემს სახში მოსულმა სტუმარმა მიიღოს გადაწყვეტილება, რომ ამირიოს სუფრა არ იქნება სწორი. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ისე მოვიქეცი, როგორც მინდა ჩემთან სახლში მოიქცნენ ჩემი სტუმრები და ამიტომ პროტესტი ჩემი მხრიდან არ იქნებოდა ლამაზი, ამიტომ უბრალოდ ავდექი და წამოვედი.